86, 4 კაცი გავდივართ. 86, 4 კაცი გავდივართ. გასული 2 კაცი. 4 კაცის გავდივართ, დაიმატეთ. გავი დაიმატეთ 2 კაცი კიდე, სულ 4 ხარ ხა? დიახ. Ორი ვიყავით, ორი დავემატეთ. ქუჩა როგორ ახალ? აი, ჩემზე ვარსა დასუსტი რა. 4 კაცით გავზიარეთ. დიახ, დიახ, 4 კაცით გავზიარეთ. თქვენ ორი ვიყავით და ორი დავემატეთ, ხო? ხო, ხო, ორი დავემატეთ.